ნებისმიერი ადამიანი ერთსა და იმავე საგან სხვადასხვა გვარად ხედავს. აი, უნივერსალური დიზაინი კი ყველა ხედვისთვის მისაღები და მასზე მორგებული უნდა იყოს. თორნიკე ჯგერნაიას უნივერსალობაში კი ეჭვი დიდი ხანია აღარავის ეპარება. ხელოვანმა ერთგულ თაყვანისმცემლებს თავი კიდევ ერთხელ მოუყარა და მაყურებლის წინაშე საიველირო ტრილოგიის დასასრულით სათაურით ჰიჩკოკის შიტები 3 ჩემი ბრძოლით წარსდგა. დიზაინერის შემოქმედება და ალფრედ ჰიჩკოკის შიტები თითქოს ერთ დიდ გზაჯვარედინს ქმნის. აღნიშნული პერფორმანსი თორნიკეს შიტების ერთგვარ რეტროსპექტივა გახდათ. ჰიჩკოკის ჩიტების საიველირო ისტორია 2012 წელს დაიწყო, მაშინ როცა დიზაინერმა იმ ადამიანებს მიუძღვნა, რომლებსაც შეუძლიათ გახდნენ ხელოვნების მსხვერპლნი. 2015 წელს კი იგივე თემატიკით ალფრედ ჰიჩკოკის ჰორორი მშვიდობასთან დააკავშირა. ახლა კი ტრადიციულ ჩიტებთან ერთად პერფორმანსის ინსპირაცია ამჯერად ჰიტლერის გახმაურებული წიგნი ჩემი ბრძოლა გახდა. სოგადად, როცა გავაკეთე მეორე ნაწილი ჰიჩკოკის ჩიტების, ეგრევე დაიგეგმა მესამე ნაწილის გაკეთება. ოღონდ მინდოდა რომ ჩემს როგორც ავტორისთვის, ანუ ერთგვარი ემოციური დამოკიდებულება გამოიწვია ჰიჩკოკის შემოქმედებამ წლების განმავლობაში. ანუ მინდოდა რომ გამთავისუფლებულიყავი პირველ რიგში მეც. თითოეულ სამკაულს აქვს თავისი ისტორია და ემოცია, რომელსაც თორნიკე გამოფენამდე მინი თეატრალიზებული დადგმით გადმოსცემს. პერფორმანს სამკაულებთან ერთად მოძრაობის თეატრის მსახიობები ქმნიდნენ და კულმინაციას კი ვიდეო არტი, რომელიც საგანგებოდ დამონტაჟებულ ეკრანზე და სცენაზე ერთდროულად თავად დიზაინერი აცოცხლებდა. მსახიობების ჩაცმულობაზე ლაშა დევდარიანმა იზრუნა: სამკაული ისტორიის გარეშე არაფერია, ეს არის მარტივი ბიჟუტერია. სწორედ ამიტომ თორნიკე ჯგერნაია ის შემოქმედია, რომელსაც აქვს პრეტენზია იმის, რომ ქმნის სამკაულს, რომელსაც ჭირდება ემოცია, ისტორია თუ ინსპირაცია. ინსპირაცია გეტყვით, ახლა ნუ ჰიტლერმა ბუნებრივია წამიყვანა თავის ნივთებთან, რომლებსაც იყენებდნენ, ეგრეთ წოდებულ ნიშნებთან, რომლებსაც ისინი იყენებდნენ. ამ ჩიტმა მე, რომელთაც დამთავრდა პერფორმანსი ბოლოს ეს ჩიტი, ამ ჩიტმა მიმიყვანა აცტეკების და მაიას ტომების შემოქმედებასთან და თქვენ შეამჩნევით, რომ ძირითადად საიველირო ნაწარმი რაც არის, იქ გამოყენებულია აცტეკების მხატვრობა, ოღონდ რა თქმა უნდა ჩემი ხედვით რა აცტეკების და მაიას ტომების მხატვრობა. გამოფენას წინ უძღოდა კონცეპტუალური ვიდეო, თიზერები, ერთგვარი ტრეილერების სახით, რომლებიც სოციალურ ქსელში საკმაოდ პოპულარული გახდა. დიზაინერს მხარდამჭერების ღვაწლიც არ დავიწყებია. ეს არის თალიზი, თმის გადაენერგვის ცენტრი, რომელიც არიან ოფიციალური მხარდაჭერები, რომლებიც თითქმის ყოველ ჩემს პერფორმანს მხარს უჭერენ. ასევე მინდა აუცილებლად აღვნიშნო, იმიტომ რომ თვითონ პერფორმანსის დახონძრული იყო და ამას ხო ერთთვიანი კამპანია უწევდა ამ გამოფენას ვიდეო არტებით და არ შემიძლია მადლობა არ გადაუხადო სტატუს სტუდიოს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ტრეილერები დავდეთ ჩვენ ფილმისთვის, რაც კეთდება, ის გავაკეთეთ გამოფენისთვის. ერთი ათრელერ მეორე ხარისხი, იმიტომ რომ ხარისხზე მქონდა მთავარი გათვლა, ის რო ყოფილიყო კინოკამერის, რო ყოფილიყო მაღალი ხარისხის. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ სრულად უჩვეულო ესეთი გამინახავს ჩვენება, რომ ესე დაწყებული იყოს. ძალიან ორიგინალური იყო, ისეთივე ორიგინალური და ძალიან საინტერესო და კრეატიული, როგორც თვითონ თორნიკეს ნამუშევრებია. გარდა საკუთარი ხაზისა, დიზაინერი, როგორც ისით, მომღერა ლელა წურწუმიასთან ერთად მუშაობს, რომელთა კოლაბორაციის დებიუტი Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულზე შედგა. წლებია მომღერალი შემოქმედის მუზა გახლავთ. მიუხედავად ორი ხელოვანის სხვადასხვა ხედვისა, მათ შემოქმედებაში დისკომფორტი არ არსებობს. რაც შეეხება თორნიკეს ნამუშევრებს, კი, მე მიკეთეა მისი ულამაზესი ნამუშევარი. გამოგიტყვებით, რომ გეიმდა, გამოგიტყვებით, რომ ეს ყველაფერი ნანახი მქონდა, მქონდა ამის ბედნიერება. ვარ მომსწრე იმ ყველაფერს, როგორ იქმნებოდა ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესოა. თორნიკე ჯგერნაიამ საზოგადოებას საკუთარი შინაგანი განცდები აჩვენა. პერფორმანსის მთავარი აქსესუარიც ნიღაბი გახლდათ, რომელიც თემატური იყო. ნიღაბი ის ყველაზე საინტერესო დეტალია. პირველი
ერთგვარი ინტრიგა უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ პერფორმანსებში მე ბოლო 3 წელი თვითონ მონაწილეობ. აქედან გამომდინარე, მე ვაჩვენე მაყურებელს, რომ რა ხდება ჩემს თავში, როგორია ჩემი გაცე პიეტა სცენით დამთავრდა. ანუ ამით მე ჩემი პროტესტი ვაჩვენე, ერთგვარი გლოვის დამოკიდებულება ვაჩვენე ამ ყველაფრის მიმართ. მაგრამ აი ეს ნიღაბის მოხსნა და უკვე საზოგადოებას მიუშურე მე ეს ნიღაბი, ეს ერთგვარი რომ აი ეს მე ვარ, ეს ჩემი ისტორია და ეხლა თქვენი დრო და ეს ნიღაბი შეტრიალდა უკვე მაყურებლისკენ. დიზაინერი ამჯერად მაისის გამოფენისთვის ემზადება, თუმცა ჯერ კიდევ ინსპირაციის ძიებაშია. თორნიკე ჯგერნაია თავს კონცეპტუალურ დიზაინერად თვლის, რადგან მისი კოლექციები კონკრეტული ისტორიების ერთგვარი თხრობაა. ყველა მისი სამკაული ექსკლუზიურია და არასდროს მეორდება.